მთავრობის ყოფილი წევრების დაკავებაზე და მათთვის ახკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე განცხადებას ავრცელებს პრეზიდენტი სააკაშვილი. ტექსტი ფეისბუქის მის გვერდზეა გამოქვეყნებული. უნდა გვესმოდეს, რომ თუ სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა ვანო მერაბიშვილის და ზურაბ ჭიაბერაშვილის პატიმრობაზე, ეს ჩვეულებრივი იურიდიული აქტი კი არა, ქვეყნის სრულიად ახალ რეალობაში გადაყვანა იქნება. შარშან ოქტომბერში მოხდა ხელისუფლების მშვიდობიანი და მშვიდი გადაცემა არჩევნების გზით. ჩვენ გაგვიჩნდა ისტორიული შანსი განხვდარიყავით სრულფასოვანი წარმატებული დემოკრატია. დღეს გაჩნდა საფრთხე ამ რეგიონის რიგით ავტორიტარულ რეჟიმად ჩამოყალიბების, რაც ეჭვის გარეშე ქვეყანას მრავალი წლით დახევს უკან. როგორც საშინაო პოლიტიკაში, ისე საგარეო ურთიერთობების მხრივ. მიმართავ მთავრობას და განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრს. კარგად დაუფიქრდეთ ასეთ ნაბიჯების შედეგებს და ნუ დავაყენებთ ჩვენს სამშობლოს დარტყმის ქვეშ, ნათქვამია მიხეილ სააკაშვილის განცხადებაში.